გომელაურებ, შინაგან საქმეთა მინისტრს ვესაუბრები. რა გაცინენ თქვენმა მოადგილემ არ გამხილათ? სასაცილოა თქვენს ადგილას ვიტირებდი. უბედურ დღეში ხარ, თქვენმა მოადგილემ ხელი დაგადოთ, რომ რუს გენერლებთან კრემლში ალაგებდით კონკრეტულ კორუფციულ საქმეებს. გადადიოდით ჩუმად და გადმოდიოდით. გადაგყავდათ გენერლები და გადმოგყავდათ. ეს ადგილია ზუსტად. აი იქ მოხდა შეხვედრა. ამბავი, რომლის მიხედვითაც 2016 წელს ვახტანგ გომელაური რუსეთის FSB-ს მოქმედ დირექტორს ალექსანდრე ბორტნიკოვს შეხვდა, პირველად შაბათის ეთერმა გაახმაურა. ახლა კი ბიძინა ივანიშვილის უახლოესი გარემოცვის წევრი გვიყვება, რომ ეს შეხვედრა ნამდვილად შედგა. ეს კაცი გეცნობათ? ბორტნიკოვი, FSB-ს დირექტორი. თქვენზე თქვეს, რომ ამ ადამიანს ხვდებოდით. მან თქვა ესეთი რამე, რომ თქვენ რუს გენერლებს, ბორტნიკოვს, მაგალითად სედოვზე და ბესედაზე თქვა რუს გენერლებზე, რომ მცხეთაში უმასპინძლეთ. თქვენმა მოადგილემ თქვა, თქვენმა მეგობარმა, ძმაკაცმა, მოადგილემ, ქართული ოცნების შტაბის ხელმძღვანელმა, რა ყველაფერმა, აი რა, ქართულ ოცნებასთან რომ ქონდა მარტო კავშირი მთელი თავის ცხოვრება და არაფერ სხვასთან. სად არის აი ამ ბესედაზე, სედოვზე გამოძიება დაიწყო? რატომ ყიღიმით თქვენმა მოადგილემ თქვა, მე კი არ მithქვამს ეს, მან გამხილათ და ამასთან დაკავშირებით თქვენ როგორც რუსული კანონის დაცვასთან დაკავშირებით აუცილებლად მოგიწევთ პასუხის გაცემა.